ეთნოფორები, რომლებსაც თქვენ ამ გადაცემაში ნახავთ, მათი წარდგენისას ძალიან დიდი თავსატეხი და საფიგრალი გამიჩნდა, თუ როგორ წარმოადგენდა ისინი მთელი სისავსით, მათი ღვაწლი, მათი მსახურება ქართული ტრადიციული სიმღერის და განსაკუთრებით გურული სასიმღერო ფოლკლორის მიმართ. მე ვიტყვი მათ სახელ და გვარებს და მათ სახელ და გვარები უკვე თითქმის მათ შესახებ. ესენი გახლავთ: ბატონები გური და ტრისტან სიხარულიძე, ბატონი მერაბ კალანდაძე და ბატონი ლევან ლინიძე. სანამ გავამშავე